მეჩი ხამა თუ წიწრიბურა მოჩი და ვაიდა. ხო, ეხლა ვიგე. შენ კიდე გადაირდა მე როგორ იყურებ. არაფერი გასაღება და რენტგენი ამას არ უნდა მიყოს ვერაც. ამოვარდნილია გვაშკარა. ბიჭო, ყვაზე კი არ გეუბნები, საქმეზე გეუბნები, ჯიჯობერტაო შენ. ნუ, ამოვარდნილია კაცმა და აბა როგორ შეჭავს? ბიჭო, ამოვარდნილი ვარ, იმიტომ გეუნებდო, შენ რატო არ გეუნები, სავსე რო გააქვი, ჰა? ოიმე, დარჩა კაცი მშიერი. მოგელ. პაპას მოგიხარჯებ, შესჭამდი, უცებ? არა და შეგეწიხოთ ხალბატონობა. ახლა გინდა მაიდა ო, შენა, მარო. ხო. პაპა ჭამას რომ გაუკეთებ ან ვაშკაცა, გაიგე შენა. მე მგონი პაპეცები გამოუჭანე. ო და გემზადე მე 1000 უნდა წაგიყვანო კანუცელები. დამცინე შენ ხო დამცინე. ო, დამცინე რა. ისე ქალბატონო მარო თუ შესაძლებელია პაპას ღომი მიჩენია, ღომი მესიამონებოდა და ნამდვილად. ღომი? ხო. აბა ღომის გაკეთება რო არ ვიცი მე. ნარულას ავკითხავ. აი. ნარულას არ კითხო. ნაჭამი მაქვს მე მაგის გაკეთებული ღომი. მაგის გაკეთებული ღომი რო შევჭამო კიდე მაგას მიჩენია აქედან მომტეხო კიდე მეორე. მიდი მიყიდე შენ აი კაც საქმესა. აფსოს! რაც კახეთში ვარ კაცო. რაც აქ მიტყავე მე ამდენი არასდროს არ უყია ჩემთვის არავის. ვეღარ მიმახსოვნები ნამდვილად. რა მინდოდა დაწეულიყავი ჩემ სამარგალოში. იმ მევალე ეს ბოლო-ბოლო შემეგინებია, მეტი კი არაფერი მოხდებოდა. აბა ახ კიდე სულ რა გაბრუგი გამიდის გვერდებში. დაეცა. მევალეები ახსენა ეხლა ამანა, ანუ რა გამოდის? ხო გეუნებოდი ამაი, ვალები აქ მეტი დოყენა. ეგე გამოტყდა ბიჭი როგორ. ხო. არაფერი ვალები არა მაქვს. თუ ვინმე ჩემთან პრობლემაა გაგერებო და ჩამოვიდეს თუ ერთი წელი აქ. ჩამოვიდეს და დახვდები აგერ. თქვენ ხო დამიდგებით მე ჯიბებო გვერდში. კი. ჩვენი შარში გახლოვაც რო უნდა ყმაწვი. დაიცა თედო. შენა აბა ეხლა ყური დამიგდე. ხო. ეხლა შენა როგორ აფიქრო? ხო. ე ამოდენა ვალები რო გააქვს? ხო. არ გინდა რომ ნელ-ნელა და ეტაპობრივად გადაგიხადო? იქ როგორ არ მინდა კაცო? ოი. ხო და მაშინ ეხლა დასაბარად მივდივარ, გამომყვები და დღეში 30 ლარ გადაგიხდი. რა გიყო? მოჩვედი ვაკილა. ესე იგი რა გამოდის? 45 წელი უნდა მე ვალების გადახთას? შენ რა სიტყვი, შენ წამოხვა. აბა რანაირად მიხო, ხო იცი რა ის ეროვნების ზა არის ძმაო თორე. რა თმინდა შენი ფული ეგრე არ გამოყვებოდი. აი თქვენი ნატარაკი არ გაიზა თქვენ არიფებო თქვენა და გოგო მოდი ქალო აქ დაიცადე. ნანო გეუბნები რა. რა გინდა გოლა გამაგებინე ჰა? ქალო არ უთხრა ამათა გეუბნები რომ მოგელეს მაღაზიაში მუშაობის დაწყება გინდა შენა გაიგე? მიდი ერთი შააყოლე კოლა რა. ნუ დაეცემი მაგარ დონემდე მეთქი გეუბნები რა. მე ვის რას ვეტყვი მაგის შენი საქმე არაა გაიგე? ნუ გახედი ქალო თენ რუბლი დასაცილათა ჩემ თავსა. ვაიმე ისე ხო არ დაგცენიან რას ლაპარაკობ რა. რაზე დამცინიან? ჩემი ბურკი რო ხარ მაგაზე. შენი ბურკი აი მაღაზიაში მოიკითხე. ხო და წავალ და მოიკითხავ. მოდი ქალო აქ ამეთქი გეუბნები რა არ ამჭირდება მე ოჯახში გამყიდველი. მაიცა კაცო შენ ამბობ მაგასა. პაპი შენის პაპა არ იყო ერეკლის მეზარბაზნები არ აყავსო წესს რო ვთქვა ჰა? მაგაზე მეტი გამყიდველი რა გინდა თუი. ნუ გაჩუმი თორემაო. თორემა რა? რავი ჯერ არაფერი თორემას დაჯერდი მარტო. მე მგონი შენ მოგენატრა რა თირკმელებში პოლის ჯოხი. მიდი ერთი დაახვიე სახლში უყურე ერთი ამას სახლში. დავახვებ რა შენი კი არ მეშინია. მე რა სიწყნარეა, რა სიმშვიდეა. სულაც არ არის საჭირო კაცი ოჯახში. კაცი მარტო აი კარებთან უნდა მოდიოდეს, ფული უნდა მოჰქონდეს და ისე უნდა მიდიოდეს სამუშაოზე და ათასში ერთხელ უნდა გაუღო კარები. ტანზე რო გამაიცვალოს და მერე ისე უნდა წავიდეს საქმეზე და აი რა აზრები აწუხებს დედა, რა აზრები. ყავეს დალევ, მოდი დავლიოთ წყნარად, შვიდად ჩვენ. ო? დავლიოთ შვიდად. გამარჯობა ქალებო. მოგელი აქ არ არის? აბა, გაცდის ვინმე ყავის დალევასა. ყავას დალევ ნანუ. არა, კაცო, ყავა არა ისე. რა არის, ხო მშვიდობა რა, აბდულშაჰილივით ჩამოგვივარდი. ბაშია ჩუქს თუ ეძებ, აქ არ არის. მოგელის ვეძებ მეთქი ხო გითხარით არა? რა მოგივიდა რა? რამე დაგიშავა? არა, კაცო, რა დამიშავა? სამსახურს ვეძებ და გამყიდველი ჭირდებაო და გამყიდველი? მერე და შენ რა, მათემატიკა იცი? საკმარისად ვიცი. საკმარისად ცოდნა არ არის საკმარისი გენაცვალე. ო, მართლაც გეუბნება, მაგას პროფესიონალი სჭირდება. იქ რო რამე შეგეშალოს, ბიზნეს ჩაუშლი ადამიანს, ხო? მე ქალო ზეპირათა ციფრების მიმატება გამოკლება მიჭირს, თორე აი ბადრიჯნებში რო გადამხავს არა, თუ გინდა 1000-ის ფარგლებში მკითხეთ რაც გინდა. ხო? მაშინ მითხარი, ბადრიჯანი ღირს 6 ლარი, ვულგარული 7 ლარი, ნიორი 8 ლარი. აი ახლა მითხარი შენა. 1 კილო ბადრიჯანსა რომ მიუმატოთ 2 კილო ვულგარული და 3 კბილი ნიორი, რა გამოვიდა? აჯაბ სანდალი? ო, ნანუ, სწორია. ეგრე არ არის? მე მგონია ესა დაუნგრევს ცხოვრებას მოგელისა. კარგი, წავედი მოუძებნი მოგელისა. სათა ოფისში იქნება რა. ო. კოლას ჩვენ გეკითხა, კაცო. კაცია მაინც. მე კაცია თორე ეხლა. კაი წავედი. მიდი ხო, დაასხი ყავა, მიდი. ჟირი სუმი არ მუშაობთ ჯერ? ძალიანაც კარგი. ესე იგი გამყიდველი ჯერ არა ყავთ, არა? არ მყავს, მაგრამ ვეძებთ. ნუ გაეძებთ. აქა ვარ. როგორ მზადებით ქალბატონო ნანული? არა მიშავს. შენ რო მოახარ მოგელა? არა მიშავს, მეც წვალობა ჩემთვის ცოტა-ცოტას. კი, წვალო. გავიგე ვაკანსია აქო და ვიფიქრე უარს ხო არ მეტყვის მეთქი და რა ქნა დავიწყო? რა უნდა დავიწყო კაცო? რა არის მუშაობა? მე თქვენ უარს როგორ გეტყვით ქალბატონო ნანული? მაგრამ რამე გამოცდილება გააქვთ გაყიდვებში? მაიცა კაცო მოვისმინე აქეთა. მე აჯაბ სანდალის გაკეთება როგორ ვისწავლე იცი? ორჯერ უყურე ჩემ დედამთილსა. ეგ იყო და ეგ. როგორ აჯაბ სანდალს ვაკეთებ? გადასარევი. მაგრამ რამე იცი? ამისანა კარგი აჯაბსანდილის კეთება თქვენ ორ დანახვაში ისწავლეთ? სასწაული პირდაპირ სასწაული კაცო. ნიჭიერი რო იქნება ადამიანი, ნიჭიერი. ხო და მაყურებინე შენთან როგორ უნდა გავყიდო და ჩემზე უკეთესსა და ლამაზსა ისანახავ ბიჭო, ჰა? ვერავის ქალბატონო ნანული. თქვენ ერთადერთი ხართ ალბათ აქ, ერთადერთი. მაგრამ მე რას ვთქვი, ვიცი, ბატონი კოლი არ გამინაწყენდეს მერე. კოლას ვინ ეკითხება, კაცო? როგორ კაცო, კოლას არავინ არ ეკითხება? არა, არც არავინ. კოლას თუ არავინ არ ეკითხება, მე ხომ მეკითხება ქალბატონო ნანული. ხო და მაფიქრეთ ცოტა ხანი კაცო. ვიმე, ქარა თუნდა ამას ამდენი ფიქრი, ჰა? ჰა, დავიწყო. დაშოშვიდით თქვენ ქალბატონო ცოტა ხანი თუ შეიძლება. დაშოშვიდით? ამ პოზიციაზე ბევრი კანდიდატურა არსებობს. ხო და მაცხადეთ კაცო მოფიქრება და არჩევა და თუ რამე გადავწყვიტე დაგიკავშირდებით აუცილებლად. პასუხი დადებითი უნდა იყოს, გაიგე? გავიგე. დედა კაცო, ახლა მე კოლას ცემას თუ გადავურჩი, მერე რა გამომკლავს ნეტავი? დედა ჩქიმცოდა კაცო, რა დღეში ვარ ეს, რა დღეში? რაღაცა ვერ ახარ შენა შენ მატულზე ხო იცი? აქამდე 6 გაქვს ხოლმე შაჭმული და მეორეზე ძლივ გადახვალ, ხო მშვიდობა? არ არის მშვიდობა. რა ხდება? ნანულა მომიშალა ნერვები და რომ ნერვებს რომ მიშლის ხოლმე აგრევა არ სულა რა. მერე მადასა კარგამ. ი მადასა რა იმას აკარგამ კიდე. სახლიდან რო გაგდებს 28 ყიხლი ხო საჭამ ჩვენთან, ეგ არის მათი დაკარგვა. ბიჭო, არ ესმის შენა ძმაო. სახლიდან რა რომ აგდებს ხოლმე ბედნიერი ვარ. იმაგიდო მათავჭა. და მაგ ნერვებს როდის ხა გიშლის ხოლმე? ძირითადად ვერ მიშლის ხოლმე, მაგრამ დღეს ამოახერხა მაგ ჩემის. როგორ მოახერხა, აბა მოიტყე. ბიჭო, მოკილასთანო მაღაზიაში მუშაობა უნდა დავიწყო. და დაიწყო მერე მაგაში ცუდი რა არის ბიჭო? ფულ ჩამაიტან სახლში. რა გვინდა ბიჭო მაგის შემოტანილი ფული? მე ვერ შევიტან სახლში ფულსა. მაგრამ ერთი სამსახური გამომიშლა, იმაში ჩამეზიარა მაინც და მაინც. მერე ბიჭო მაგაზი ადვილი რა არის? მიდი და დეელაპარაკე. შანსი არ არის ძმაო, ნანულასთან ლაპარაკს აზრი არა აქვს. ნანულა კი არა ბიჭო, მოგელა დეელაპარაკე რომ არ მიიღო ის სამსახურში. გენიოსი ხარ ჩემისა. ოღონდ ხანდახანა. გაიგე? ო, მივალ მაშინაც დაველაპარაკე, მარას ვიზა მამა. მიდი, ოღონდ მალე მიდი და მალე მოდი, რომ კი ამ თუ ფოთი რეისი გაადრო, შენ უნდა გამამყვე, ხო იცი? გამომყვე მარას ვიზა მამა. წავა და ველაპარაკები და მოვალ. ჯიუტი ხალია ეს ნანულა. რა საიჭება მაღაზიაში მუშაობა ვერ გავიგე. მაღაზიაში მუშაობა თორემ აი რო გაიგებე რომ ნანულა მუშაობსო, მაშინვე მოაცხდება ხალხი. მოგენის თუ ჭკუა არ უნდა აიყვანოს. კოლაც არ გაუშვებს, რა. კოლას ვინ ეკითხება? როგორ აყავს საწყალი დაფენილი არა? მას საწყალი. მოხვდი ნანულ. აი ახლა სწორედ შენზე ვლაპარაკობდით. შენ და კოლაზე რა კარგი წყვილი ხართ. მე და ერთი თქვენ არა. ხო, ეხლა ვლაპარაკობდით, რომ ნანულაზე უკეთეს ნეტავი ის აიყვანსო ეს მოგელიო. ხო, არა. აი, ქალებო, თქვენ მაინც ხო იცით როგორი მშრომელი ვარ, არა. მე რა გითხრა მოგელი? თანახმა საწოდავი? თანახმა, არ არის თანახმა. არ იქნება თანახმა და რომ დავამყოფ იმ დახლებს და თავზე. მაგრამ ერთი სამი შენია, აი კოლამ არ გამიფუჭოს საქმე რა. დაიც, ანუ რას ეგულისხმობ? რომ კოლამ რო გააფრთხილოს მოგელი არ აიყვანო? ო, ეგრეც იზამს. ვაი, ეთერი დეიდა. ეხლა წინასწარ არ მაცებინო კოლა რა, ისედაც დაფეთებულია რა. და შენ საიდან გაიგებ, აბა უთხრა თუ არა? მაგი მე ვიცი. დაიცა, მივიღო პრევენციული ზომები რა. დაიცა, რა ვიცი, სისულელე არ ჩაიდი. სისულელი არა ისე კიდე. გინახავს გიჟი? აი, ეგ არის. ალო, გამარჯობა თქვენი. დღეს მე რომ დავრეკე 6 თრე და ეხლა ისვარ მე ისევ. ხო, მოგელი ვარ მანია. იცი რა მაინტერესებს? რომ გადაიღებს კამერა, ის მასალა რამდენ ხანს რჩება მერე რამდენ ხანს? აი ერთი კვირა? ერთი კვირა საკმარისია, ხო? მე რატომ მაინტერესებდა იცი მეთქი კაცო რომ დამაყაჩაღონ? ხომ უნდა ნახოს მერე პოლიციამ რომ გამოიძიოს. არა, აქ არ არის ისეთი კრიმინალური სოფელი რომ მეტი კამერა დამჭირდეს. არ არის საჭირო მეტი. დიდი მადლობელი ვარ, კი, დიდი მადლობელი. მუჭორეკი კოლას ვენაცვალე. მუჭორეკი კი არა, მომისმინა შენ რა და ნანულა არ მიიღო მეთქი სამსახურში გეუბნებს რომ დაგიკრან გუშზე, გაიგე? ალო. ახა იღებს. ჩალვათ ხო? ესე იგი ვიღაც გიჟი შემომივა და მაღაზიაში, გიჟი. ხო და თუ მომკლა ან დამახჩო ხო? 2-5 წუთზე გადაქეთ, 2-5 წუთზე. ის არა ბიჭო, მართლა კი არ იმას ვიზამ და კი არ დაგახჭო. ვიხუმრე, ო. იხუმრე ხო? ო. ხო და მეც ვიხუმრე კოლას ვენაცვალე. გამისკდა ბიჭო გული. ბიჭო, ისე კი მინდოდა შენი ნახვა. რათა ბიჭო? რათა და ქალბატონი ნანული იყო მოსული. ხო და ამიყვანეო სამსახურშიო. ხო და მე უთქვენოთ მე როგორ ამიყვანი, ხო და ამიყვანო? რა უნდა ამიყვანო კაცო, მე ამიყვანე. კი ბატონო, არ ამიყვან. მე ამიყვან. შეძე ვიფიქრებ, მაგრამ არა გება. ხო არა, მე ნუ ამიყვან კაცო, თავარია ის არა იყვანო. სიტყვა აიცოდე. სიტყვა იყოს. აჰა, ჩემი ხელი. კი ბატონო. ო, რა იყო? რა მაგარი კი მე მქონია. ეს კი იმპორტულია. ო, მოდრიად აღარ არის საჭირო. აი კაცი გაშენა, ო. წავედი ბაი, მაგათია. ო, კარგად ხარ. დედა რა დღეშია ეს საწოდავი, ა? გარეთაცუშება და სახლში რას უზავს კაცო, ა? საწყალი ეს ბიჭი, საწყალი. ჰა, წახვალ თუ არა? ბოლო ჯერ გეკითხები. ვერ ამეთქი ძმაო, მე 1000 ლარად ფოთიდან ხამსაი ვერ ჩამოვიტან რა. ამიყროლებს მანქანაი ძმაო. ორაგულიან კეფალი რო იყო კიდე ხო, მაგრამ ამ ხამსაი ძალიან მკლალი სუნი აქვს, შენც ხო იცი არა? ული სუნი ხო კარგად იყვარს. ბიჭო, 1000 ლარი არ არის ცოტა და ნუ ხამსა არის ძმაო, მალფუჭებადი პროდუქტი რა. 10 ტონა რო წამოვიღო ძმაო, აი ეგ შეიძლება 6 დამპალი ჩამოვიტანო და მერე საქონელი დაზღვეული მაინც არის? დაზღვეული არა ისა. შენ აქ ზანზიბარი ხო არა გონია. თავარია გზაში თევზი არ გაყიდო და ფული არ მომიტეხო. დედამოვა. ვის უნახა ბიჭო, ჩემი მოტეხილი ფული არ გადაგდებული კაცი. მე მინახავს. ტეხამდით არ არის ისიდან აქ ჰა? ვინ აქ ტეხამდა ბიჭო? წავიდეთ ხო, წავიდეთ, ჯანდაბა იყია თავი. შენ რა იქენ მააგვარ ეს საქმე. ო, დავალაგე მოგელათან ურთიერთობა. ნანულას აღარ ავიყვანო. ო და ძალიანაც კარგი, წამო მაშინ წავიდეთ, ჰა. წავიდეთ, მაგრამ რომშია? ბიჭო, აი იქიდან ცხეთი ღვეძელებ გიყიდი. იქიდან რო წამოვადგინე, შოთი ბურ გიყიდი და ხამსა მიაყოლი. მართლა ბიჭო. წამოვალ მაშინ და მარაფიზა, წავედი. ხამსა რა მოტყურება იცის, ჩაგიფცავს მანქანაში. მოდი ახლა ბიჭო შენა. სისა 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 დორა, მოვიტანე აპარატურა. სისა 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 დორა. მობრძანდით ქალბატონო ნანული. აბა როგორ მიდის ჩვენი ბიზნესი, ჰა? ჩვენი? როგორ კაცო, მე ფული ჩამიდები ბიზნესში და მე არ ვიცი? როგორ არის ეს თქვენი ბიზნესი, მე არ ვიცი პირდაპირ. მაინც ეგ შენ არ მითხარი გამყიდველად აგიყვანო? მე გითხარით, მოვიფიქრებ და დაგირეკავთ მეთქი. უიმე, ანუ უნდა ეგერეკნა, უნდა გეთქვა რომ აგიყვანეო და აქავ არ ბარემღა და მითხარი, ჰა? ხო ამიყვანე? ვერ აგიყვანე. მაინც კაცო, დაგიშალავინენ? კი, ის იყო მოსული, ის კი არა და ჩემ თავში იყო აზრი მოსული რომ გაგიყვანე. მაიცა კაცო, რეცამოდავ შენა. კოლამ დაგიშალა რა? იმან გითხრა რა იყვანო, არა? კოლა რა შუაშია კაცო? კოლა არ მინახავს, მე თვალით რამდენი ხანია მენატრება კაცი, მენატრება. ამ და კიდე კოლა ვინ არის რომ მე რამე დამიშალოს საერთოდ? ხო და თუ არავის არ დაუშლია, ხო დილით აქავ არ მე. ქალბატონო ნანული, მე მგონი აგიხსენე თქვენ რომ ჯერ არ გავსნი ვარ კაცო, ვალაგებ. ხო და მე რომ დაგეხმარებით დალაგებაში კაცო. მომისმინეთ ქალბატონო ნანული, მე მგონი გასაგებად აგიხსენეთ თქვენ რომ ვერ აგიყვანეთ. ამიტომ დავამთავროთ ეს უაზრო კამათი და ლაპარაკი. მოგიწევს. რა მოგიწევს? დადა შანტაჟებ. როგორ დამაშანტაჟებ ქალბატონო ნანული? როგორ ადა? ხო როგორ? აი რა შემოვიხელ ყველაფერს აზე და რომ ვიყირებ. გამაუპატიურა. მოგელი მანიაკობა მეთქი არა? აი მე რომ ნახოთ რა პასუხს გასცემ კოლასა. ერთი კიდე გამემეორეთ ქალბატონო ნანული. რა გაგიმეორო? შემოვიხელ მეთქი ტაზე და ვიტყვი რომ გამაუპატიურა მეთქი. ქალბატონო ნანული, მაგას ვინ დაგიჩერებთ ქალბატონო ნანული? მე იმისანა კაცი ვარ რომ მაგის დამკეთებელი ვარ. რას გადულობ რომ გადულობ? ვისაც საჭიროა იმას გავაგებინებ, ვისაც საჭიროა იმას დავაჯერებ და ყველაფერსაც ვიკადრებ. ხო და დილის 9-ზე აი აქ ვიქნები. თუ აზრს არ შეიცვლი არა მერე ჭესავს დააბრალე რა. ვის დღეში ყოფილა ეს საწყალი კოლა? არ გერვინახოთ ვინ ის დააშანტაჟებს და ვინ ის აჯობებს. What? თედო, შვილო, საუზმე მზად არის. აბა ადექი, შენმა დამა იგეთი რაღაცები უნდა გაჭამოს. ადექი, შვილო, აჩენი აბა მა რომ მიდი. ადგეს და ნახოს, ადექი ბიჭო, რასა ნერვიულება მკაც. ვაიმე, ტრაილერში უფრო წყნარად ამძინავ ვიდრე აი ამ სახლში რა. მემრე, ეგდე იმ შენ ტრაილერში. დაგიშალა ვინმემ თუ. თედო, ადექი შვილო, ნუღარ მამეორებინებ, ადექი რა, ვინმე. მიდი დაიწყე და დაგეწევიკე. ნანულა აქ არის. აბა სად არის, კაცო, რა არის, ხომ მშვიდობა? აი, მაგათ უტირებ ყოფას ამე, რა? ისა ჯო? მე ლოგიკურად თუ ვინ მსჯელებ, ნანულაზეა გაბრაზებული. ნანულაზე კი არა. მოგელაზე ვარ გაბრაზებული. არ დავაწყებინე მუშაობასაო და ჩემ ზურგს უგაქრავთ ამე რაღაცეებს აი ეგ. დაიცა, კაცო. იქნება ის არ არის, რაც შენ აქ გონია. რაო? მაგასა სექსების დროს არ ამობენ. უი შენ კოლას. მაგათ მო. ადექი ბიჭო, მე არ არის მგონი. კაცო, საჭმელად არ ავდებ და ეხლა საჩხუბრად ავდგები? ატექი ბიჭო, ერთმანეთი არ დახოცო, კოლამა, ნანულამა და მოგელამა, ატექი შვილო. არაფერიც არ იქნება. ნანულა წააგებს ერთი ორ ცალ და ჩააყენებს ფორმაში. მე უმაქნისია, უმაქნისიო ჩავტა. დედი, უმაქნისიო მარო. მართალი უთქვამს. დედი. ის რამდენი გრამიანია? დედა რა გაქვს? მოვედი აბა, რა გავაკეთო? რა უნდა გავაკეთოთ ქალბატონო ნანული? გითხარით ვალაგებ კაცო და ტაბარი უნდა შემოვიტანო. ხო და სანამ შემაიტან, გამოვხედავ, გამოვწმინდა, ვიხედავ აქაურობას. ერთი კითხვა მაქვს ქალბატონო ნანული, თქვენთან თუ შეიძლება. მაინტერესებს სახლშიდაც ასეთი საქმიანი ხართ თუ მარტო ჩემს მაღაზიაში, ა? წავედი მე. სად მიდიხარ? შპროტის კონსერვების პარტიას უნდა დავხვდე გონგორზე ბატონო და დავბრუნდები 2 საათში. ვატ. რა გაკეთებ ქალბაკა? ვიუშავ, ვერ ახედავ. ვაი, შენ მოგ***ამ. რასა? რასა და მოგილასა? შენა მე მგონი ვერ ახარ კარგად, ხო იცი, აი ცოცხლს ხო ხედავ არა? აა, გადი ხედან არ მეშინოდე შენი მე ვიციეო. ბიჭო თედო. დედა შენ ჩემ ცოლი სად არიან, ჰა? ეტვეთან გადავიდნენ. დარე გარო, ამათი ჩადებული მწნილი არ მამწობს, არ უარგათო და შენი ჩადებული მე მენატრაო. ორა გადაუტანე რა. მამა ენესოლოს მაგასა. მამა ენესოლოს მაგასა პაპარო უნდა გავხადო სუცო ტახაში, პაპარო უნდა გავხადო. ვაი. რა იყო ჯო, რა მოგდევს ვინმე? კი, კონა მომდევს. ტომიჯერია შუბერწამი ეს არა. რა იყო ბიჭო? ჯერ არავის უნახავ კოლა შეშინებული კაცია. შენ რა იყო რა დაგემართე? ბიჭო, რა უნახავ დედასამიდან მაღალიტებს უკან. ბიჭო მოგელი, ეხლა ესე იგი ჯერ მაღაზია არ გაუხსნია, უკვე ორჯერ ასცემეს, გაიგე შენ. რა ადება? ჯანდაბა ჩემ თავს. კოლა რომ მოვიდეს, გამიკავეთ ცოტა ხანი და მერე მე ვიცი რას უნდა გავაკეთო. გავაკეთო. აი დედა, მოაი დედა, აი მე რა გავე ჯორი ვიჯანებია კამჭებისასა, ჰა? კოლა გაიცა დაწყნარდი, აბა. აი უყურე და მერე მითხარი მე საკვეთური და მერე ეჩხუბები საჩხუბარია იმას. ჯერ ამოკლო და მერე უყურე. შახედი კოლა. აი რო შემოვიხარ ყველაფერს აი მე რა კაცო, ხანანულა შენი ბიჭო, ერთხელ მაინც შეაგინე ნორმალურად სანამ აქ არ არის ნანულა რა. მიხვდი ის უნდა ეჩხუბო კოლას ვენაცვალე მე. კაი ავანტურისტი ყოფილა ეგ შენი ნანულა რა. მაშა კაცო. კოლა. შემირიგდები? ამ ეტაპზე ხო? მე ნანულა უნდა მოკლა რა. მოკლა რა ისე, დეიცეთი გვეხარავ შენა, მოკლა ბიჭო. მაგი გამგეთებით შენ არა. აბა? ბიჭო. ხო. ერთი რა მითხარი. რა? ეგ ფირუზაი ცოლი რო ყავდა იქ, ეგ ამბები რო დეგემართა. ხო. მაშინდელი ვიდეო არა გაქვს? მაშინ რა გქონდა ვიდეო? ჰა. გიფუჩუა თუ კამერები მქონოდა მაშინ. აბა? გიფუჩუა თუ იყო მაშინ რა გქონოდა?